სული გადაიდა. აი მინდა ნოქში გიჭოდეთ მეგეუბნები. სამი სული ქურდი არის ისეთ სიტუაციაში რომ ვერ აგიხსნი ბრატ. მე ვერ აგიხსნი და თვითონ აგიხსნეს. ჩათო არის 24 წელი ძმა რო გამაჩინეს მიმენა ქუჩაში დამდეს. მე მის მე ქუჩაში მოვდივარ ქურდებთან და ვიზდები ბიჭო. ეგან დარიკა კიდევაც ვატია მეთქი რომ ვახო ვატი აქვარ მეთქი ველაპარაკები მეთქი ისმენდი შენი ყურითაც მიგიღებდი და ისე მიგიღებდი წვირი გამიტეხა და ხელები სუსისხლიანი ქონდა და 7 ჯერ დამარტყა და 8 ჯერ დამარტყა ჩემი დედა თუ მონაგონი არის ბიჭო ეს ერთ მუხში გესური მეორეს მეორე მუხში ისე არ გააკეთო ეხლა შენი ლაპარაკით რო გიახარ იაღა დაურეკავ ბრატ პირდაპირ მიგიღებ ბიჭო როდგა ხარ ვიცია რო უყურებ იქ რაღაცა $500 ტელევიზორ 3 წელი ნერ და 5 წელი ტელევიზორი ოი და დაიგე ძმაო და ალომბარდი ყველაფერი გადგა გაჩინე ბრატოხა ტექნიკა არის თუ რაც არის და გააწყო მაშინ ნახევარის დაწერი გააკეთე დაანახე ამ კაცრო აი მე დღეს მე და მოვიტანე ეს პული აი ამდენად ჰუმანურები ვართ ძმაო მე ტიქია ვიქებ და არა ჩეგიო ეს ჩვენთან არის 7 ნახევარს მოიტანე ძმა ამას გაუშვებ ისე არ გაუშვებ ჩვენც რო იცოდე ძმა დაი დავაი აი ხა გავაგზავნი ორჩემ ძმაკაც ნახავენ ძმა მაგას მაგას დამალაპარაკებენ თვალი ძმა ეცლაწანს გაადენენ რო ჭყუაზე მოვიდეს მანქანას წაიყვანე გააჩერებენ სახში დაკეტავენ გარაში იდგება მე გაძლევ შენ მაგის პირობას ჩაპარდება ის ნაწილები ძმაო ნაწილებით გაასწოროს თუ გააწორეს თუ არ და წაიყვანოს ბრატ მანქანა იმა შეაწერა მე უთხარ არავის არაფერი პრობლემა არ აქვს ვინ ვის შეაწერა ხო ხო უთხე მეტყვა შეარგოთ მე უთხარ კიდია კაც მარა რატო არ მერგება ეგ აქვს მოკლედ ეგ არის მე უთხარ პროსტო რატო არ იმაშובה კაუჩი მეტი არ სარზაც ჩდებიან აკურდებთ თუ არ მოდის ალბათ მავისთან მოდისო მე უთხარ არ ვიცი მო პოზიცია ხალები ხალები სამართლის განჩინების საფუძველზე და კარგულიცხარ კურდული სამყაროს წევრობის ფაქტზე, თავისუფლების უკან აღწერის ფაქტზე და ცენის ფაქტზე. გააქვს ადვოკატის ხელისუფლება, დუმილის უფლება და უფლება არ დაიბრალოს დანაშაულად. საფუძველზე ფაქტზე და ცენის ფაქტზე.